სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება დღეს წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის ანგარიშს გამოაქვეყნებს. მეოთხე შუალედური ანგარიში 2012 წლის 3 ივლისიდან 30 ივლისის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. სამართლიანი არჩევნები წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგს საქართველოს 73 საარჩევნო ოლქში გრძელვადიანი დამკვირვებლის მეშვეობით ახორციელებს. მონიტორინგი მოიცავს ისეთ ფაქტებს, როგორიცაა პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან გათავისუფლების, მუქარის ზეწოლის, პოლიტიკური საქმიანობის ხელის შეშლის, ფიზიკური ანგარიშწორების, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლის შემთხვევები. ანგარიში ასევე ასახულია ინფორმაცია პოლიტიკური გაერთიანებების მიერ მთელი ქვეყნის მასშტაბით ორგანიზებული შეხვედრებისა და მოქალაქეებისთვის მიცემული წინასაარჩევნო დაპირებების თაობაზე.